2014 წლის შემდეგ პირველად საქართველოს ეკონომიკა შემცირდა. 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში მსგავსი შემთხვევა სულ 4-ჯერ დაფიქსირდა და დღეს ყველაზე მკვეთრი კლებაა. ეს კორონავირუსის ეფექტია. საგანგებო მდგომარეობა, გაჩარებული ავიამიმოსვლა, დაკეტილი სასტუმროები და რესტორნები, ასევე კაზინოები. შედეგად პანდემია რიცხვებში უკვე გამოიხატა და მარტში მთლიანი შიდა პროდუქტის 2.7%-იანი კლება დაფიქსირდა. Შეიზღუდა გარკვეული ტიპის ეკონომიკური საქმიანობა, მათ შორის სასტუმროებისა და რესტორნების საქმიანობა, რამაც რასაკვირველია ნეგატიური გავლენა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე. ტრანსპორტის სექტორში შემცირების ტენდენცია ძირითადად დაკავშირებული იყო სახმელეთო და საჰაერო სამგზავრო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან და ასევე მასთან დაკავშირებული მომსახურების მოცულობა გარკვეულწილად შემცირებულია. კლების ტენდენცია შეინიშნებოდა ასევე ხელოვნების გართობის და დასვენების სექტორში, რაც დაკავშირებული იყო ძირითადად აზარტულ და ფულზე თამაშებთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის შემცირებასთან. სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში შემცირება მას შემდეგ დაიწყო, რაც საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა თებერვლის ბოლოს დაფიქსირდა. მარტში ჯავშნების გაუქმება დაიწყო და თვის ბოლომდე ტურისტული ობიექტების უდიდესი ნაწილი დაიხურა. სექტორი ზარალს ამ დრომდე ითვლის, აპრილი კი ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე იქნება. ვინდამ გრან თბილისის შემთხვევაში მარტი ფაქტიურად იყო დათვითულობა შეიძლება ვითქვას 15%-ამდე, სანამ გამოცხადდებოდა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა და შეჩერდებოდა ფრენები, ხოლო მას შემდეგ, რაც მივიღეთ უკვე სავალალო შედეგი ეპიდემიის გავრცელების მხრივ, გაუქმდა აბსოლუტურად ყველა რეზერვაცია და მარტის შუა რიცხვებიდან სასტუმრო არის ცარიელი და დაახლოებით 23 ან 24 მარტს, თუ სწორად მახსოვს, ჩვენი სასტუმროს კარი დავკეტეთ. მარტში შემცირებულია საცალო და საბითუმო ვაჭრობის სექტორიც. ერთ-ერთი მსხვილი დარგი კი ამ კუთხით ავტომობილებია. გასულ თვეში მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი 38%-ითაა შემცირებული. კომპანია კავკასიის ბიზნეს ჯგუფში ამბობენ, რომ მათ შემთხვევაში კლება ჯერ არ დაფიქსირებულა, რადგან შეკვეთები 2-3 თვის წინაა გაკეთებული. ამიტომ შემცირება უფრო მეორე კვარტალში აისახება. ჩვენი შესყიდვებიდან გამომდინარე, რომელიც შემდგომ 2-3 თვეში აისახება საქართველოში, კიდევ სადღაც 9-ამდე დაეცემა ეს ყველა პარამეტრი. მაგრამ ამასობაში მოსაოდნელი არის, რომ ეს მოთხოვნა აკუმულირდება და სადღაც მე-3-4 კვარტალიდან უკვე დაიწყება აღმასვლა. სამშენებლო სექტორი ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორთან ერთად ის გამონაკლისია, სადაც მარტში ზრდა დაფიქსირდა. სამშენებლო სექტორის ზრდაში ძირითადად მთავრობის დაფინანსებით მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები მოიაზრება. სამაგეროდ 33%-ით არის შემცირებული მარტში ექსპლუატაციაში შესული მშენებლობების ფართობი. თბილისში გასაკუთრებელი პროექტები არ გაჩერებულა, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა იმ ტუდანის მეწყერის პროექტის შეჩერება, იმიტომ რომ ის სასწრაფოდ გასაკეთებელია. რაც შეეხება რეგიონებს, იქ სამწუხაროდ შეჩერობით შეჩერებულია და ნებართვების აღებას ველოდებით. პირდებიან, რომ 12 მაისიდან ყველაფერი გაიხსნება. ეკონომიკის 2.7%-იანი კლება მარტის მონაცემია, როცა თვის პირველ ნახევარში მაინც კერძო სექტორი მუშაობდა. აპრილის შედეგები ალბათ უფრო მძიმე იქნება. ეკონომიკის გახსნის 6-ეტაპიანი გეგმა მთავრობას უკვე შემუშავებული აქვს. რამდენად სწორია ხელისუფლების ხედვა, მაისის და შემდგომი თვეების ეკონომიკური ზრდის შედეგები დაგვანახებს.